მე მინდა ხა სიკეთე გამმარტო მოკლედ. ხშირად ჩვენ საზოგადოებაში სიკეთე ასოცირდება მათხოვრისთვის ფულის მიცემასთან, მაგრამ დაიმახსოვრეთ რომ ედემის ბაღში არიან მათხოვრები, ასე რომ არ იყო საჭიროება ვინმესთვის ხურდა მიგეცა, არ არსებობს ცნება ბოროტება ჯერ კიდევ ადამიანისთვის, მაგრამ ღმერთეუნება თუ სიკეთეს აკეთებ და მე მინდა რაღაცა გასწავლოთ ეხლა ერთხელ ერთი პიროვნება მე მინდა და იესოს ეუბნება კეთილო მოძღვარო რა გავაკეთო რომ საუკუნო სიცოცხლე მივიღო იესო არ ასწავლის არაფერს პირველ რიგში შეუნება კეთილს რატომ მიწოდე რომ დავაკვირდები თითქოს ამის ალანძღავი უთხრა და იესო ეუბნება რატომ ლანძღავ არ ის ეუბნება იესოს აინტერესებდა ამ ადამიანის აი მიდგომა რატომ უწოდებდა კეთილს მას და იესო განმარტავს ღმერთი არის კეთილი ამ განაცხადით ღმერთად მთვლი თუ რატომ მიწოდებ რომ არავინ არის კეთილი გარდა ღმერთისა იესო ამბობს და ეს არის ჩემი განმარტება ახლა სიტყვა სიკეთის მიმართ კეთილი სიკეთე ეს არის ის რაც გამოდის ღმერთისგან ეს არ არის ფულის მიცემა მათხოვრისთვის ამ სიტყვას ფასი დაეკარგა ამ საუკუნეში ადამიანები ძახენ მე კეთილი ადამიანი ვარ არ მოგისმენი არ შეიძლება თქვენ ძახით ხოლმე ძალიან კეთილი ვარ ისე კეთილი ვარ რომ არ შემიძლია მათხოვარი დავინახო და გვერდი გავუარო გაჭირვებული დავინახო და არ მივეხმარო კარგია ბატონო მაგრამ ეს სიკეთის პატარა წერტილები არის მხოლოდ სინამდვილეში სიკეთე როგორც ცნება ეს არის ყველაფერი ის რაც ღმერთისგან გამოდის ეს მისი ბუნება არის ეს მისი გული არის ეს მისი ხასიათი არის მეგობრებო ეს არის ყველაფერი რაც არის სწორი ამიტომ მე არ შემეშინდება თუ ამ ადგილზე ასე დავიკითხავდი თუ სწორ რამეს აკეთებ დაგიფასდება თუ სწორ საქმეს აკეთებ დაგიფასდება თუ სწორად იქცევი დაგიფასდება იესო ეუბნება ღმერთი ეუბნება კაინს თუ სწორად აკეთებ დაგიფასდება ეს იყო ფაქტიურად პასუხი კაინზეც იმიტომ რომ კაინმა არ იცის ღმერთმა მისი მსხვერპლი რატო არ მიიღო მეგობრებო ხშირად ალბათ არ ვიცით ჩვენ რატომ იქცევა ღმერთი ასე გებულობთ ეხლა მინდა რომ კარგად დაფიქრდეთ ხშირად შეიძლება არ გესმის რატომ გიკეთებს ღმერთი ასე ხდებით საკითხავია ღმერთი აკეთებს თუ არა იმას რაც შენ ცხოვრებაში ხდება მაგრამ შენ ასეთი განცდა გაქვს რომ რატომ დაეშვა ეს რატომ მოვიდა ეს რატომ მოხდა ასე რატომ ჩავარდი ვალში რატომ გავხდი ავად რატომ არის ჩემ ოჯახში არეულობა ჩემი შვილები რატომ არ მისმენენ და ასე შენ რატომ არ მემართება ხელი კაინისთვის ეს პასუხია ღმერთის კაინი მოგუშულია მას კითხვა გაუჩნდა ეს ღმერთის პასუხია მეგობრებო მას კითხვა გაუჩნდა რატომ არ მიიღო ღმერთმა ჩემი მსხვერპლი რატომ არ მოეწონა ღმერთს ჩემი ხელის ამოქმედარი და ღმერთი ეუბნება თუ სწორად აკეთებ დაგიფასდება ეს არის პრინციპი პირველი პრინციპი ალბათ თემს ბიბლიაში გაჟღერებული თუ სწორად აკეთებ დაგიფასდება თუ სწორად არ აკეთებ მაშინ ეშმაკი ცუდუნებით თავისი ხრიკებით იქნება მუდმივად მომართული შენსკენ გებულობთ მეგობრებო და დიდი მნიშვნელობა აქვს გადაწყვეტილების მიღებას, რომელიც დაფუძნებულია ჭეშმარიტებაზე, სწორზე, მართალზე. ათასობით მიგულია გადაწყვეტილება, რომელიც არ იყო დაფუძნებული სწორზე, მართალზე, ჭეშმარიტებაზე. კიდევ ბევრი სამწუხარო, ბევრ ტკივილს იწვევს. მე არ წინასწარმეტყველებ, მე ვიცი ეს ასე იქნება. მეც მათ შორის, ალბათ. ბევრ ტკივილს მივიღებთ, კიდევ მომავალში ხვალ და ზედა. რომ ჩვენ არ ვართ ღმერთები, რომ ყოველთვის სწორი გადაწყვეტილებები მივიღოთ. მაგრამ თუ ამის მნიშვნელობას ჩაწვდებით, მე ეჭვია მეპარება გაფრთხილდებით. მე ეჭვია მეპარება გაფხიზლდებით. მე ეჭვია მეპარება უფრო მეტად მოინდომებთ. იმიტომ რომ მიხვდებით რა რომ ყველაფერს, რასაც ფიქრობთ, ყველაფერს, რასაც ლაპარაკობთ და ყველაფერს, რასაც აკეთებთ, იცოდეთ შედეგი აქვს. იცოდეთ შედეგი ექნება. თუ სწორად აკეთებ ღმერთი ეუბნება პრინციპს დაფასდება. თუ სწორად აკეთებ დაფასდება. ისე უნება ცეცხლით თუ არ ჩანს იმ წუთში.
თუ ღმერთის პასუხი წინწუთში არ მოდის, თუ სწორად აკეთებ, იცოდე დაფასდება. აუცილებლად დაფასდება, მაგრამ თუ სწორად არ აკეთებ, მაშინ ეშმაკი ცდუნებით იქნება შენ სახლს. ეს არის რეალობა, დებო და ძმებო. მე მინდა რომ ეს ცნოთ, ამას მივხვდეთ, ამას თვალი გავუსწოროთ. რომ ცდუნებები, რომელიც მოდის ხშირად, ტკივილები, რომელიც მოდის, ისრები, რომელიც მოდის, სახარება ლაპარაკობს ისრებზე, რომელსაც ეშმაკი ისვრის, გავარვარებულ ისრებზე. და ამ შემთხვევაში რა არის სწორი მოქმედება, რა წერია იქ, ვისაც ახსოვს, იქნებ რეპლიკა მითხრას. წმენის ფარი, მადლობა რომეო. აი რა არის სწორი მოქმედება. სწორი რა არის ამ შემთხვევაში, ისრები წამოვა, ისრებს ისვრის ბოროტი, ცდუნებები წამოვა, მაგრამ პავლე უნება წმენის ფარი გეჭიროს. წმენის ფარი მისით შეძლებ ეშმაკის გავარვარებული ისრების ნომერიერებას. რომ აიღო წმენა. ეხლა ვკითხულობ, მე მინდა დავღეჭო ყველაფერი. წმენა რა არის? რას პასუხობს ბიბლია? ეს არის, მოდი მარტივად ვთქვათ, ღმერთის სიტყვის მიღება და დაჯერება. ეს არის ღმერთის შემოთავაზების, ღმერთის ბრძანების მიღება და დაჯერება. როცა ეყრდნობი ღვთის სიტყვაზე, როცა შენს გადაწყვეტილებებს აფუძნებ ღვთის სიტყვაზე, ამას ქვია წმენის ფარით დგომა, ამას ქვია რწმენაში მოქმედება. მე იაკობი ვახსენე წინამსახურებას, იაკობი ამბობს, რწმენა საქმის გარეშე მკვდარია. რწმენა არ არის მხოლოდ განაცხადი, მეგობარო. რწმენა არ არის მხოლოდ აღიარება რაღაცისა, მეგობარო. რწმენა საქმით მტკიცდება. რწმენა საქმით არის სრულეში მოყვანილი. აკვეთილი ნომერი პირველი ამ შემთხვევაში. ყველაფერი რაც სწორად კეთდება. აქვს შედეგი. ყველაფერი რაც სწორად იქნება გადაწყვეტილი, მოხდება შედეგი. მაგრამ იმ შემთხვევაში, როცა სწორად არ უწყვეტ, აი არ მინდა ახლა ეს სიტყვა რაღაც ხშირად ვახსენებ და რაღაც გაუგებრობა წარმოშვას. ზოგადია, იმიტომ რომ სიკეთე წერია და სიკეთე ძალიან ზოგადია, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა არასწორი მოლოდინი გაგიჩნდეს, სიკეთეს ხო ვაკეთებ. მაგრამ აქვე მინდა ერთი ბიბლიური პრინციპი შეგახსენოთ, ბევრი ვიფიქრე ამ საკითხზე და მენდეთ ეხლა რასაც ეხლა გეტყვით, დიდი ფიქრის და განჯის ნაყოფი არის. პავლე ლაპარაკობს კორინთელთა მიმართ პირველ წერილში, მე-6 თავში. ძალიან მარტივ ჭეშმარიტებას, რომელსაც ეხლა გეტყვით. მცირეოდენი საფუარი. როგორ ვიხარით? ბევრ ცომს აფუძნებს. მცირეოდენი საფუარი. ქალბატონები, წარმოვიდგინეთ ეხლა პურის ან ხაჩაპურის ზერვის მომენტი. თქვენ იღებთ რამოდენიმე კილოგრამ ფქვილს, იღებთ რამოდენიმე გრამს, სულ 10 გრამებს საფუარს და მასში არის ძალა, რომ ეს ცომი, ეს ფქვილი რამოდენიმე კილოგრამი გააფუოს ისე, რომ თასიდან გადმოიყვანოს. პავლე ხაბაზე არ იყო, პავლე პურის მწყობელი არ იყო, მაგრამ სახარებას ხშირად ახასიათებს უბრალოენით საუბარი. და როგორც იესო, პავლე ლაპარაკობს უბრალოენით, ეს ამბობს, ყველასთვის გასაგებია ეს ჭეშმარიტება. შეხედეთ საფუარს. მცირეოდენი საფუარი რამოდენიმე კილოგრამ ცომს, ფქვილს, აფუებს. და ახლა მინდა გაიხსენოთ ასევე, რა კონტექსტში ლაპარაკობს ამას პავლე მოციქული. ცოდვასთან კონტექსტში. ის ამბობს, პატარა ცოდვას, უმნიშვნელო არასწორ გადაწყვეტილებას შეუძლია ეფექტი ქონდეს გაფუების, გადიდების. აქ ამთავრდება, გაგზავნა აქვს ამ მუხლს და როცა ნახავ გაგზავნას პარალელურად იგებს. იგივე კონტექსტში პავლე ლაპარაკობს კორინთელების მე-15 თავში პირველი კორინთელებისა და ის ამბობს ასეთ სიტყვებს. ცუდი საზოგადოება ხსნის კეთილჩვევას. ეს კიდე სხვა პრაქტიკა არის, ეს კიდე სხვა სფერო არის. ამ შემთხვევაში პავლე ამბობს რაღაც პირად ცოდვაზე, პირად შეცდომაზე, თითქოს პატარაზე, უნიშნულოვანზე, იმიტომ რომ გრამებია, ერთი 10 გრამი ცოდვა ჩავიდინევ, ასე რომ თქვა. 10 გრამით, 10 სანტიმეტრით გადაუხვიო ღმერთის გზიდან. მეგობრებო, კარგად მივხვდით, რასაც გეუბნები. ეს არ არის რელიგიური ქადაგება, რომ ადამიანები გამოჭერილები იყვნენ. ეს არ არის რელიგიური ქადაგება, რომლის მიზანი არის, რომ ესე იგი, ვალდებულად იგრძნოთ თავი. არა, ეს არის ცხოვრება, რეალური ცხოვრება. ეს არის ის, რაც ხშირად გვემართება, ეს არის ის, რაც ხშირად გავდივართ. ასე რომ პატარა ცომს, პატარა საფუარს შეუძლია დიდი ცომის გაქვეყნად კონტექსტი არის ცოდვა. განიწმინდეთ საკუთარი თავი ამბობს პავლე მოციქული, რომ არ იყოთ ძველი პური, არამედ იყოთ ახალი ხმიადები.
და ამ შემთხვევაში, როცა საზოგადოებაზე ლაპარაკობს პავლე მოციქული, დაუკვირდით იდივე კონტექსტში ამბობს. სულ საზოგადოებას შეუძლია შენი კეთილი ჩვევები გარდაქმნას.